ცოტა რომ ვიწკმუტუნო და ცოტა რომ შემოგჩივლოთ შეიძლება. ჩემი შვილი და ჩემი ქმარი დარჩა ამერიკაში და რაღაცნაირად წავართვი ჩემ შვილს შობა. და სკოლაში უთქვამს, რომ წელს პირველი წელია, რომ ნაძვისხი არ მაქვს. ჩემმა ქმარმა ეხლა მარტო არის და ვერ მოახერხა ნაძვისხის შეძენა და მასწავლებლებმა უყირდეს პატარა ნაძვისხე და დღეს ისეთი რაღაცა დამემართა ეგ რომ ვნახე, რომ დგას და ეს ნაძვისხე რო აქვს და რომ ვერ ხვდება, ანუ დედა რატო წავიდა და რატო არ აქვს ნაძვისხე. ამას ვერ ხვდება 6 წლის ბავშვი და ამ დროს მე ვდგავარ ამ ნაძვისხესთან. რა ვიცი. არ ვდებ არაფერს ეს დღეები, არა და ჩემზე მეტად მე მგონი ჭორაობა თქვენთან არც არავის არ უყვარს, მაგრამ რაღაცნაირად ნამუსი, სინდისი, არ ვიცი რა ქვია მაგას, აი რა ვიცი, რაღაცნაირად რო ვიცი რომ არის ერთი დედა მაინც საქართველო, ერთი. არ მინდა 5, 10, 30, ერთი დედა რომლის შვილიც არის სადღაც და ის აი გული ეგლიჯება რომ ჩემი შვილი როდის გამოვალ, მე დავდე რომ დავიღვიძ, აი რაღაცა ჯვარ მეს, ალბათ არასწორად ვაზროვნებ, თორე აი დედას ვიცავ, იმდენი რაღაცის მოყოლა მინდა. იმდენი კარგი აუთფიტიც მქონდა, იმდენი რაღაცაც მადარტებს, მაგრამ რაღაცა ვერ ვაკეთებ და მინდა რომ დროზე გამოვიდეს ყველა, ვინც არის უსამართლოდ დაპატიმრებული, იმიტომ რომ ესე არ შეიძლება იმ ყველა ადამიანს ყავს დედა ხალხო და ძმა, რომელიც დღეღამეს ათენებს და დარდობს და არ შეიძლება.